გაისწორე ეს, ხალხი გვიყურებს. რა გინდა ქალო, გაისწორესა, გამოისწორესა, გაისწორესა, შემაწუხა რა. ლუდის დასალევად კარგად გარბიხარ ძმა კაცებთან და მაღაზიაში რო გეტყვი, გამომყევით ხო ეგრევე სახე გეჯღანება. დილიდან საღამომდე ვშრომობ, სახლში ფული შემომაქვს და ჯოკერი ვერ მითამაშე და ლუდი ვეღარ დამილევია ძმაკაცებთან ერთად. ხო, შენი საქმე ჩანს და ჩემი არა. მთელი დღე აბა ალაგე ბავშვებს მიხედე, საჭმელი აკეთე, როგორია? აი იმ დღის დედა შენ რო ხელი გთხოვე და ტილზე ფიალა ანთებული ვიდექი ესე და ცოლად გამომყევ მეთქი რო გეუბნებოდი. ძალიან ბევრს ტლიკინებ შენ და მიდი მაღაზიაში დროზე. ვაიმე კონსულტანტი მჭირდება. კონსულტანტი კი არა, კაი სახრე გჭირდება. რა თქვი? არაფერი, რომელი საპონი ავიღოთ მეთქი. გამარჯობათ, რით შემიძლია დაგეხმაროთ? არაფერი, ერთი ორი კითხვა მაქვს. კი ბატონო, არ არის პრობლემა. ეხ მეგობარო, ცოტა ხანში დავად იქნები დასახმარებელი. რატო? ნახა. ხო ბრძანდით? შენ სად მომყვევი? მიდი ფხვნილებში დამელოდე, მიდი. ერთ ორ კითხვას დაგისვავთ, ძალიან არ შეგაწუხებთ. საიდან ჩამოგვაქვთ ეს პროდუქცია? გვაქვს როგორც ევროპული, ასევე თურქული. კარგად ხეხავს? კარგად ხეხავს. ფორის ნუნი ხომ არ აქვს, ვერ ვიტან? არ აქვს. კარგად ათეთრებს? კი, საკმაოდ ეფექტურია. ხელს ხომ არ დამიწვავს? არა. რომელი ფერი ჯობია? სხვადასხვა ფერებში გვაქვს. ერთი ცალი რამდენი ხანი მეყოფა? ძალიან დიდი ხანი გეყოფათ, წაიღეთ. აბა, გნებავთ ქალბატონო? მოვიფიქრებ. კარგით, მაშინ მე დაგტოვებთ. ერთი წუთით. დიახ. გისმენთ. ერთი ორი კითხვა მაქვს კიდე დუშგელებზე, შამპუნებზე და ჭურჭლის სარეცხზე. კარგით. ეს შამპუნი მშრალი თმისთვის არის, ეს მრავალჯერადია. ამ სამად დღეს მირჩევთ? რას დამაყენა ფხვნილებში ეს 2 საათი კაც ორი თვე რა არჩია რა. წამო, ავარჩიე უკვე ყველაფერი პარკების სალაროსთან არის, გადაიხადე, მანქანაში ჩაალაგე და მეც მოვალ. წამო. ეს ორი ურიკა შენი არის გავსებული? რა მნიშვნელობა აქვს შენთვის? მიდი აიღე პარკები, წამოიღე მე ნუ მათრევინებ. არის კაცო, გატენი ხომე პარკებს რა. მიდი, სახლში ამოსალაგებელი გაქვს. აიმე. აიმე. რა ჭირს ამას? აიმე. თეთრი ფერის გვაქვს. არა, მაგას სუნი არ აქვს. რა დღეში ჩააგდე კაცო ეს ბიჭი? წამო, ნუ გამომიხვედი არისტოტელე.